23 ივლისს საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ცენტრალურ ბიბლიოთეკაში არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლის მეცნიერთა კავშირის პრეზენტაცია მოეწყო. კავშირის მიზანია სამართლის მეცნიერებისა და იურიდიული განათლების ხელშეწყობა და სამართლის დარგში სამეცნიერო კვლევების კოორდინირება. სამართლის მეცნიერთა კავშირის წარდგენასთან ერთად სამართლის დარგის მეცნიერთა წიგნების პრეზენტაციაც მოეწყო. დღეს ხდება პრეზენტაცია მომავალი ძალიან სერიოზული ორგანიზაციისა, რომელიც დაკავშირებული იქნება იურის მეცნიერთა საქმიანობით. ეს ორგანიზაცია გაერთიანებს საქართველოში მოღვაწე იურის მეცნიერებს და როგორც საზოგადოებრივი ორგანიზაცია ხელს შეუწყობს იურიდიული მეცნიერების განვითარებას, კონტაქტების დამყარებას ერთმანეთთან და უცხოურ ორგანიზაციებთან. ეს წიგნი ეხება პირველი მუხლიდან დაწყებული პრინციპებს, ეს წიგნი ეხება მტკიცებულებებს და სარჩელებამდე არის. ორ ნაწილად გვაპირებთ ამ წიგნის გამოცემას. პირველი ნაწილი არის ეს. მეორე ნაწილს ვფიქრობთ, რომ გამოვცემთ უკვე სარჩელების შემდეგ არის ეს მეორე ნაწილი და გამოვცემთ ალბათ სადღაც იანვარ-თებერვალში. განხორციელდა პრეზენტაცია წიგნების და ჩვენი კავშირის წევრთა წიგნების პრეზენტაციების გახდათ ბატონი გია მეფარიშვილის, ბატონი ოთარ გამყრელიძის, ბატონი ჯემალ გახუკიძის, ბატონი გურჯი სავანელი და სხვათა წიგნების პრეზენტაციები. ჩვენი ორგანიზაცია აპირებს აქტიურად მუშაობას. სამართლის მეცნიერთა კავშირი სამართლის მეცნიერებსა და მკვლევარებს აერთიანებს.